ეკა ჩვენ აქ მოვყევით ყველამ როგორ მოხდით ჩსდ-ში. ზოგმა თქვა რომ ჭამადა სექსიდანო და ალბათ ყველაფერში კარგი ვიყავიო, მათ შორის მეც. მაყურებელმა არიცის ჩვენი პირველი შეხვედრა კასტინგზე. აი მე ძალიან საყვარელი იყო ეგ ყველაფერი. ნუ მაშინ უკვე შოცადი იყო ჩემთვის ძალიან საყვარელი სერიალი და ვგიჟდებოდი თქვენზე და რაღაც ეგრე აღმოჩნდა რომ დამირეკეს კასტინგზე ოღონდ დამირეკეს რომ უნდა ყოფილიყავი კატო. აი მაშინ როდესაც გაჩკას ცვლიდნენ და ლელა როცა მოვიდა და ისევ ნერვიულობდი ხალხო მართლა გეუბნები ჯერ ანუ აი უცებ რომ მივხვდი რომ აი კატოს კასტინგია რანაირად მეთქი და მე თან თქვენთან შეხვედრას ისევ ნერვიულობდი რომ აი მეთქი ვინ არიან რანაირი გოგოები არიან მართლა პირველივე წამიდან რო დაგინახეთ ისეთი კომფორტი და რაღაც აი რაღაც ეხაც როგორც სახში მგრძნობთ თავს და მართლა თითქოს მთელი ცხოვრების დაკალები ვიყავით, აი პირველივე წამიდან ეგ თქვენი საფორტი არასოდეს არ დამოვიწყდება, როგორც მეხმარებოდით რაღაც. გახსოვთ კადრი იყო, რომ უნდა მოვტრიალებულიყავით თუ რაღაც და მივსულიყავით მაგიდასთან. აი რაღაც ეგეთი იყო. ხო, ეგეთები ყავა. გაშალე სუპრა. თუ რაღაც ძალიან მაღალი ქუსლები მეცვა მახსოვს. აი ეგ ყველაზე მეტად მახსოვს ძალიან დაძაბულობა ქუსლები და აი თქვენ ორნი რომ ძალიან მეხმარებოდით. ხო, მაგრამ და მე ეგრე მოხდა რომ არაო, არ გამოვაო. ნათიამ დამირეკა მაშინ და მითხრა რომ სამწუხაროდ თუ ამ ეტაპზე ჩვენი თანამშრომლობა არ გამოვაო, მაგრამ ჩვენ აუცილებლად დაგირეკავთ. ეგ კასტინგიდან რომ მაგას გეუბნებიან, რას ნიშნავს ხო ხვდებიან. ხო. კი კაი დამირეკავენ არა ის და მე ესეც დააყოლა რომ სცენარისტმა ესე თქვაო რომ ძალიან დრამატული გამომეტყველება აქვს ამ გოგოსო და მოდი ხوار ჯობია სხვა რამისთვის მოვსინჯაო და მეთქი რა საყვარლები არიან როგორც ცდილობენ დამშვიდებას ადამიანის რომ იცოდი მსახიობი კი არ ხარ კარგი ხარ მაგრამ ეხლა ჩვენ არ გვჭირდებით და მოკლედ ძალიან სევდიანად დამთავრდა ჩემთვის ეს ყველაფერი ძალიან ვინერვიულე მაგრამ მალევე დამირეკეს რა არ მახსოვს რამდენ ხანში მაგრამ ძალიან მალევე და მან ხო აღარ გქონია კასტინგი კასტინგი არა პირდაპირ მოვედი მაგრამ პირველი გადაღება დღე იყო რომ სცენა იყო ეგეთი პირველი სცენა რომ ესე ეწერა რემარკა სცენა ესე იწყებოდა რომ ნატაშკა ზის და ნერვიულად ეწევა სიგარეტს და მაშინ არ უწევდი სიგარეტს და ნუ აი მინდოდა რომ ძალიან კარგად მეთამაშა ეს ნერვიული სიგარეტის მოწევა და ლიფონავა ეწეოდა მაშინ რაღაც ძალიან ძლიერ მძიმე სიგარეტს და მახსოვს რომ რაღაც 8 თუ 10 ღერი მოვწიე მაგ ერთი კადრისთვის და სერიოზულად მოვიწამლე მოკლედ ნიკოტინის მოწამლით წავედი პირველი გადაღების დღიდან. ყველაფერი გამახსენდა. გააგრძელი ჭოროთ. ბიჭო, ნუ ეგ იყო და რა მოხდა, გვაცადე ხა. აქ შესაქმებად ვიკრიბებით ხოლმე ძირითადად. ეს ვაკებთ ხოლმე. კარგი. თორე იქსაც გვეუბნებოდნენ გოგოებო ცოტა ნიჭიე, რაც ეგ მახსოვს ზაკაკაც. თეატრი მოაკელი. 122 საათი რო იყო გადაღების, ნუ რა ამბავია ცოტა ნიჭიე. რაღაცნაირად ცვლილებებს განიცდი შენი გმირი და ბევრ როლს თამაშობ. ქალი რომელიც ძალადობის მსხვერპლი იყო, ქალმა რომელმაც რაღაცა თავში ძალა იპოვა და ამ რაღაცებს გაექცა, ძალიან რთულია რა, ესეთი მძაფრი რაღაცების თამაში. ნატაშკა როგორც ძალადობის მსხვერპლი, შენთვის როგორც ქალისთვის რას ნიშნავდა ამ როლის თამაში? რაღაცნაირი განცდა არ მაქვს, რომ რაღაცა ვითამაშე თუ რაღაც პერსონაჟები, ვიღაცების ცხოვრებები ვიცხოვრეთ წლები და მართლა გავიარეთ და ეგ გარდა იმისა, რომ ჩვენ ძალიან ერთ ენაზე ვსაუბრობდით, მსახიობები და ერთმანეთის პარტნიორები, ეგ ყოველთვის იგრძნობოდა სცენარისტების მხრიდან, რეჟისორის მხრიდან, რაღაცნაირი უსიტყვო სინქრონი იყო მთელი ჯგუფის და ჩემი აზრით მაგიტომაც გახდა ჩოცოდო ისეთი სერიალი, აი ახლა დღეს რო აქვს ხედავთ და ეს პოდკასტი არსებობს და ვლაპარაკობთ ამაზე და დღეს რომ მე მართლა ამდენი წელი გავიდა იმის მერე და უამრავი რამე გამიკეთებია ნატაშკას გარდა და მაინც ქუჩაში რო დავდივარ, მაინც ნატაშკა ვარ ყველასთვის რა. ბრაზდები ხოლმე? არა, გაგიჟდი, რატო უნდა გავბრაზდე? მეც მგონია რომ საერთოდ არ ბრაზდები, ანუ რა, ნებისმიერი პერსონაჟი რო ვინმეს ესე ახსოვს ამდენი წლის შემდეგ, რანაირად შეიძლება მადლიერების გარდა რამე განცდა მქონდეს. სხვა რაღაცებს ვბრაზდები, მაგრამ ამ მაგაზე ნამდვილად არ ვბრაზდები. პირიქით ძალიან ხარია რომ დღემდე ვიღაცაებისთვის საყვარელი პერსონაჟია. რაც შეეხება რა იყო ჩემთვის აი ძალადობის მსხვერპლი ქალის როლის თამაში. ან მაშინ ძალიან პატარა ვიყავი და ეგრე გამიმართლა ცხოვრებაში რომ ეგეთი ძალადობის მსხვერპლი მე არ ყოფილვარ არასოდეს. პირველად მომიწია საერთოდ მსგავს რაღაცებთან შეხება, დაფიქრება ამაზე და ნუ მე მართლა აი ერთ მშვენიერ დღეს რო გავიღვიძე, უამრავი ქალის მესიჯები, რაღაც დაფარული აკაუნტებით, რაღაც იმეებით, ინბოქსში ისე მწერდნენ, ტელეფონის ნომერზე დარეკვები, ზარები, ძალიან პირადი ამბების გაზიარება,
ეხაც მართლა ძალიან ემოციურია ჩემთვის, ანუ უცბად ისეთი ამბავი მოხდა, რომ მანდ მივხვდი საერთოდ რაში ვცხოვრობთ და მანდ მივხვდი რამდენად მნიშვნელოვანი პრობლემაა, იმიტომ რომ ისე მოიცვა მართლა მთელი ჩემი ცხოვრება ამ ამბავმა და ნატაშკას ამბავმა, რომ აი რაღაც მგონია რომ მაგ პერიოდმა ძალიან გამზარდა როგორც ქალი.